გამარჯობა მეგობრებო, მოდით დავარანკინგოთ ბირკინის ჩანთები და წავიდა 70,000 დოლარი. რაო? ყველაზე ძვირიანი დავაყენოთ პირველ ადგილას. ჩემი აზრით ეს იქნება ყველაზე ძვირიანი. 12,000 დოლარი? თან ძალიან სიმპათიურია, რა ვიცი, მე 6-ზე. ანუ ფასების მიხედვით უნდა დავარანკინგოთ. 17,000 დოლარი. მე 7-ზე დავაყენე. 37,000 დოლარი ძალიან სიმპათიურია. ამ დაგვარი ოღონდ ლურჯი მქონდა როდისღაც. აქ იყავი შენ. 11,500. ნუ აი ამ დაგვარი წითელი არ მომეწონს. ცოტა პატარა რო ყოფილიყო, წითელს არ აუშვებდა. მე-9-ზე იყოს ჩემი აზრით, არ ვიცი. 7,125 ბოლოს იქნება, იმიტომ რომ მგონია რომ მაინც იაფია ბირკინთან შედარებით. თქვენც იმას ხედავ, რასაც მე? 470,000 დოლარიო? ღმერთო ჩემო. 7,000 დოლარი. რა საყვარელი ფერია, ლიმნისფერი მესამეზე. მეოთხეზე დარჩა. ბირკინ, გაგიჟდი? რა ამბავია, რა ამბავი ფასებია, რა ამბავია, რა იყო ეს? მოკლედ, მე ძალიან მომეწონა, თუმცა ვიცი, რომ ბირკინი არასოდეს არ მეღირსება და არც მინდა. პაკა.